გადავწყვიტეთ, რომ ქვეთამაში ვითამაშოთ. ქვეთამაში? ქვეთამაში, თავად თამაშამდე? კი. ქვეთამაში ვითამაშოთ და გამოვავლინოთ მამაკაცი, რომელიც ყველაზე მეტად შენთან ახლოს არის და მოგწონს. ვაიმე. რა კარგი, თუ ამაში დამეხმარებით, რა კარგი იქნება. ან შენ გეხმარებით, ან იმ კაცს ვეხმარებით, რომელიც ან იმ კაცს ვღუპავთ, რომელმაც მერე შენ უნდა დაგახარჯოს ფული. დავიწყოთ? დიახ. ნუ ზოგი ცოლიანია, ზოგი არაცოლიანია. შენ იძებ საქმროს. თამაშია, ხო? თამაშია, შენ იძებ საქმროს. მე მგონია, რომ ამ ქვეთამაშით გავარკვევთ, როგორი ტიპაჟი მოსწონს. ხო. ხო. ნიკოლოზ ბასილაშვილი თუ გიორგი მიქაუტაძე. ორი სპორტსმენი. ხო. ერთი ტრავმირებული და ერთი ბედნიერი. ნუ აი შენთან რომელი უფრო ახლოსაა? რომელს აი ჩაიგდებდი კლასში. ფინანსები ორივეს აქვს კარგი. არ მინდა კლანჭებში ჩავარდნა, მაგრამ ალბათ ბასილა. აი შეოღერო, ნიკა დოროყაშვილს ეს მოუჭრე გაუგზავნე. ნიკოლოზ ბასილაშვილი თუ არჩილ თალაკვაძე. ბასილა. რას უწუნე პარლამენტარებს? ნიკოლოზ ბასილაშვილი თუ რატი დურგლიშვილი? მე ჩემი საყვარელი რატი. ბასილა. ნიკოლოზ ბასილაშვილი თუ ფადი ასლი, ბიზნესმენი. რა გაცინე? დასაცინია ფადი ასლი? ბასილ, არა, ჩვეულებრივი ადამიანია. რას ხორხობ? ფადი ასლი. ნიკოლოზ ბასილაშვილი თუ ირაკლი კვირიკაძე? ირაკლი სახე. სიმპათიური ბიჭი რო ამერიკაში თუ ითამ. ირაკლი. ირაკლი კვირიკაძე თუ ლაშა ბექაური? ირაკლი. ირაკლი კვირიკაძე თუ გიორგი გაბუნია, ტელეწამყვანი. რომელი გაბუ? რუსთავი ორი არა, ის არის. ჩემი გაბუ არა? მთავარი. ჯულიეტა ვაშაყმაძის შვილი. ხო და გაბუზე ამბობ? ხო, ქალო, ხო, მომწყდა მუცელი. ვი, ამოღერე. გაბუ ჩემი მეგობარია, ამიტომ ირაკლი. ირაკლი. ირაკლი კვირიკაძე თუ თემურ ჭყონია? მანი. ირაკლი. ირაკლი. დიახ. დედა რა კოკაკოლა. ტრაჭები ირაკლიზე ვაიმე. რა ბიზნესი დავკარგეთ. ხო ყველა მეგობარი ავშენდებოდით კოკაკოლაში ვიცურავებდით, დედა. კაი, ჯანდაბას. ირაკლი კვირიკაძე თუ ირაკლი კუპრაძე? ირაკლი კვირიკაძე. რო ეთქვა ირაკლი კუპრაძე. ირაკლი კვირიკაძე თუ ილია სულომანიძე? ვი? სპორტსმენი, ჩემპიონი. ვაი. აი როგორ სულ ბიზნესმენები რა კარგად იცის და სპორტსმენები არა. აი გეზდარება. მიდი თავიდან. ირაკლი კვირიკაძე თუ ილია სულამანიძე? ირაკლი. ირაკლი კვირიკაძე თუ კახი კალაძე? ირაკლი. რას უწუნებ თბილისის მერს? მთელი თბილისი მაღაზიაში შეშლილი. ირაკლი კვირიკაძე. კაი. ირაკლი კვირიკაძე თუ გელა ბარკალაია? მე მგონი ისა 60 წლის.